შენი სახელი გამახსენე ბიჭო? ნიკა, თქვენ? მე პოროხა. სახელია პოროხა. აუ ეხა ამას ბიჭო. კარგი, რა გჭირს? ნიკუშ იცოდე მაგრად ვიჩხუბებთ მე და შენ რა. მე რომ ბიზოჩებს ვეტყვი. მე და მცემს? არა, შეგჭამს. მართლა შეგჭამს, მართლა. პორო, პორო. ბიჭო რა რა. თუ ნერვებს გიშლის, შეგიძლია ეს წიგნიდარვეული თავზე გადამახიო. გამოცდების გამოდი რა. გამოცდებზე აღარ გავალ. ნიკუშ, იცი რა? მოდი აი ეს ჩემი ლეპტოპი წაიღე შენთან სახლში და ითამაშე, კარგი? მიდი. რა დროს თამაშია ბექ სწავლა მწყურია. წვენი დალიე უფრო გაგისწორდება რა. გაგისწორდება რა არის? გაგისწორდება, ანუ მოგეწონებაო რა. აა და გაგისწორდება რატომ ითხრა მაშინ? რა ვიცი, ერთი და იგივეს ნიშნავს და რა მნიშვნელობა აქვს რომელს გეტყვი? ო ეს რამდენს ბაზრობს ბიჭო? ბაზრობს რა არის? ბაზრობს, ანუ ლაპარაკობს ნიკო. და ყველაფერს რო უხსნი რა პონტია, ე? პონტი რა არის? აუ მოდი გავჩუმდეთ, კარგი? დავიტანჯე უკვე. ხო მე გავჩუმდი, მაგრამ ტიპი იმენა გვეკაიფება რა. გვეკაიფება რა? ჩუმად! მოდი გავჩუმდეთ რა. რა მოყირებს კი არა, გავჩუმდეთ რა. მე ჩუმად ვარ შენ ყვირიდო. ჩუმად რა ვსწავლობ და ხელი მეშლება. რა სწავლობ ბიჭო, ბიზნესის დროა. ნიკო, გადი რა, გადი აქედან რა. შენ იცი IQ რა არის? ხო, რაღაც კაიპის პონტი არ არის? არა, IQ არის ის უხილავი ძალა, რომელსაც შენთვის უნდა ეკარნახა, რომ ბიზნესი სწავლის გარეშე არ გამოვა. ავჩე ეს მაგრამ გრუზავს და ვცე რა. სწავლის გარეშე არ გამოვა. ავჩე ეს მაგრამ გრუზავს და ვცე რა. აი რა ცე ბავშვია. ხო, ბავშვი ეძახე და შემისრულა ტიპმა ტო. შენი.